Მოთხოვნები ისე უცვლელია. მეორე თვია გარეთ თუ არ ხელფასის მომატებას უთხოვა ყარაკეს. და არა მარტო თქვა ხელფასის მომატება და თქვა ან შემცირებების ზეუარის კომპანიისგან თქვა იგივე სიცოცხლის თვითაშიში პირობების ესეც რაც მოთხოვნები იყო იგივე ფაქტურად იგივე და მაგას პირდებია ზუსტად რომ გავაუმჯობესებთ. აი ჩვენ პირდებათ. თავიდან ჩავთვალო. დიახთა შეიძლება. ძირითადი პირველი მოთხოვნა იყო ხელფასის მომატება. შემდეგ გათავისუფლებული ნიშების უკადავრობა უკლებია. შრომითი პირობების გაუმჯობესება, სადაზღვო პაკეტის გაუმჯობესება. ხო. და რამე თავობაზე გამოვიდა საწარმო აი ამ მენეჯმენტის განთავისუფლება. Mere da e mata managementis gantavisupleba, razets kategoriulis. Kho, kategoriulat ivarzianian makase. Magram eg menedjerebi ziritadat iman gamoizvia magati eg motkhovna ro ar tsavit danarchen pirobebs arasrulda da amiton baze vorta ar adamedobis. Da khelpasis mamatebas randomit itkhovt, tvkat akhla randomi gaqts da randomi iknebodot. Tavidan 100% vitkhovdit, imito ro ak akhla qela vitsis ro mat sheizleboda, shesadzlebeli iqo. Da. Mait ar vitsi datmobaze ramde ai khalks kitkhet, tsavlen datmobaze 100% maksimum. Magram aravin ar gmosula da aravis ar utkvia shvilo ro 100 era da 20%. Ai sam telegvedoroba. Arts erti მოთხოვნას ეს რა ქვია დადებითის არ მიცეს და ჩვენც ადამიანები ვართ ხო? იმ მენეჯმენტის შეცვლა, იმიტომ გვინდა კიდევ რომ მაგათმა დააგროვეს ზუსტად ის შუღლი, ის ყველაფერი, არა ადამიანური უნარობა და ძირითადად ესენი იყვნენ აი დაცვის სამსახურის უფროსები, აი ცხვიტარია და თავისი მთელი შანტრაბა, რასაც ქვია. ხო, ჩვენ ახლა გენერალურ დირექტორთან საქმე არა გვაქვს, იმიტომ რომ მაგი ორი თვის მოსული კაცია და მაგასთანა გვაქვს ურთიერთობა. იქნება რაღაც იმ შუალედ, როკო შუალედს ვეძებთ. ის რამეს ამბობს, აქ პირდებათ თუ არც ის არ მე. ჯერჯერობით რა ვიცი, რაღაც ის არ არის ისეთი ისე, მაგრამ მედიატორია ჩართული, რაც მთავარია. მედიატორი ვინ არის? ირაკლი ყანდაშვილია და ველოდებით ახლა ჩვენ გქონდა რამდენიმე შეხვედრა. ხვალეც აპირებს ჩამოსვლას და ალბათ სამშაბათ ეს პარასკევისთვის უკვე სამხრივი მოლაპარაკება იქნება. არის პროფკავშირი ჩართული. ანუ ხო, აი მაინტერესებს, კვალიფიციური იურისტები თუ გყავთ რომლებიც? კი, თვითონ იურისტია ბატონი ეს, თვითონ ვინც მენეჯმენტია, ეს რა ქვია, ყანდაშვილი მედიატორია. არის ყანდაშვილი, ძალიან კარგი სპეციალისტი და ძალიან ჭკვიანი ადამიანია, როგორც რამდენიმე შეხვედრა გქონდა და ძალიან ესეთი ადამიანია, რომ ესმის ყველა საკითხი. ნახოთ ახლა პარასკევს დღეს ველოდებით რა გადაწყვეტილებამდე შეიძლება. რა შეხება ამ თვითონ რეგიონის დებუტ მაჟორიტარ დებუტატ კობანაყოფიას? არ აბსოლუტურად არ გამოჩენილა კობანაყოფია. ის კი არა ვიტყოდ რომ ეს კობანაყოფია მოშორდეს აქედან საერთოდ.
ისე როგორც სამეგრელო თავისი დააყენა უკვე პასუხისგებლობის საკითხი, ჩვენც ეგ ჩვენი დეპუტატი არ არის, ჩვენ მაგათ დეპუტატად არ ავთ მე ჩვენ, იმიტომ რომ არც აგურჩევია. 48 ხმა გავატანეთ კაზრეთ ბალიჭებიდან, აქ 11000 მოსახლეა და 11000 ამურჩეველია და 48 ხმა გავატანეთ აქედან სამარცხვინოდ. მაგას შეისყიდა ხმები აზერბაიჯანის სოფლები, ორი დიდი სოფელი შეისყიდა, რიალიგა და ისეთ გახდა ეგ მაჟორიტარი. აბსოლუტურად ჩვენ არ ვთვლით მაგას ჩვენ, მაგრამ ხო შეიძლებოდა როგორც ბოლნისის მაჟორიტარი დეპუტატი მობრძანებულიყო და ერთი სიტყვა თქვენ ახევარე ქუჩაში ვდგევართ და თუნდაც ერთი სიტყვა ეთქვა და ვიცით რომ მაგის კლანიზის აქ ზუსტად მადრიდში. Ჩვენი აი ანუ იკითხეთ ამ ინვესტორის ვიდეობა და არ გიპასუხებს. რატო არ გიპასუხებ? რა არის ამის მიზეზი? რა არის? თუ მაგან მოისურვო ინვესტორმა აშენ მარტო გავა. არ შეიძლება ეს ისე. გამენაც არის ეს. სადაურია ეს ინვესტორი? ეგეც არის. არა, არა, ფერი არ ყობს ამას. არ გვეუნებიან, არ ამჟღავ. თვითონ ეს ახალი დირექტორი ჩამოვიდა და ხარ გადაიხდა. ხელფაზე რო იყო 100% ვითხოვ. ხელფაზე რო იყო. ზოგს აქვს 300 და 350 ლარი. 100% რო დავამატოს, რა უნდა გავხდეს? აი ჩავთვალოთ რომ. აი მართლა არაფერი. რა უნდა გავხდეს? მართლა და 700 ლარი გაგიძლება 700 ლარი. არის საშუალო რამდენი? საშუალო ხელფასი არის 300-400 ლარი აქ. და ანუ ეს 100% ყველა ამაზე თავდება თუ თქვათ აი თქვენი აზრით რა ხელფასი უნდა იყოს რომ ღირსეული ანაზღაურება იყოს ამ იმ დღეს ძალიან კარგად ჩამოაყალიბა მაგ ხელფასზე იმან ალექსანდრე ხო იმ იცით რა ჩვენ როცა მუშაობა დავიწყებ მე მაგალითად ქონდა 470 ლარი ხელზე ასაღები მაგრამ დღეს დღეობით 440 ლარს ვიღებ და მეუნებიან ხელფასი მოგიმატეთო იმიტომ რომ ნაყოფიერს დროს 200 ლარს ვიღებდით და ფაქტიურად ჩვენი ხელფასი არ გამოდის მომატებული მომატებას ეხლა ვითხოვ და ეხლა გვიდა 100% ხო? ჩვენ თორე მომატებული არ ქონია ჩვენ ხელფასი. პირიქით დაკლებული ყავს. ღირებულება აღარ აქვს. მაშინ 500 ლარად რაღაცას მაინც ეხლა დღეს გააკეთე ეხლა აღარ აქვს ფასი. ჩვენ გაგვათავისუფლეს ეკონომიკური კრიზისის ხო გამო კომპანიაში რო ეს ეხლა ხავ დაქირავებული ხო? მოგინეთ რა ყველაფერი პირობები შეპირობები შექმნილი აქვს და 12 საათი ხდიან 150 ლარს სამხედიდან მოყავს ჩვენც მე საერთოდ არ ვეთქობდი ხელფასების მომენტაფეს ვეთქობდი და პირობების გამიზობებას და მარა ზეწოლა ჩვენ ის გამოგავთავისუფლეს და იმათ კიდე ყველაფერი კეთილმოწყობილი აქვს ეხლა ვისაც ამუშავებს დაქირავებული ხალხი ეს ან რამდენი მუშახელი? დიახ, რამდენი მუშახელი არის ჩამოყალიბებული? ხო არის. ან სულ არა ქართული მოსახლეობა, თუ არის? ინფორმაცია არ აქვს. ერთი ახალ დამწელი ბატონი უჩანანიშვილი, იმით არ შეუშეს, რომ არ ენახა იქ რა ხდებოდა შეკეთება. ჩვენ არ ისვენა ეს ახალ დამწელი. ეხლა ნოცადო. აბას ჩადე. რო არ მუშაობთ აქ და რატო უჭერთ ხარს და ამ შეკრებენ ნიშებს ასე. აიცაც ხალხი მეციქა რა. როგორც ხალხია გაფიცული ისე მეცა რომ ხელფასები დაგვიმართონ და ნორმალური პირობები შეგვექმნათ. აი მაგას მოვითხოვ ჩვენ. გაუმჯობესებით ჩვენი ვიწამლები და ხელფასები დაგვიმართონ და მოგვიმართონ ხელფასი. თქვენ თვითონ აქ რა საქმიანობთ აქ? მე 30 წელი ვმუშავე ქარხანაში. დახმარებით ქარხანაში. მე მოხდა შემცირება და შემამცირეს. შეველი მე ნაყოფიერთან და დავდი. ამ შემთხვევაში მისხვდი. სანამ აი საწყობი ვიყავი. იქავარ რუსიკად. გიგებით არა ვმუშავე საცახალხი მეციქა. თვითონ საცხობი მუშაობს? კი, საცხობი კი მუშაობს. თქვენ თანამშრომლებიც იყვნენ გაფიცულებით ან შეუერთდნენ? კი, კი, კი. ლიბიის მერი შეუერთდნენ. თქვენ სახელი და გვერდით შეიძლება? ვალერი მაღრაძე. კარგი.